მამოძრაებელ ამბობენ. მე აგიხსნი. უყურე 4 პლუს ა. შენ რა ქონდა რამაზო? მარი. ანზორი? ისე? ბაბუნა, იზიკო! არც მე დავიწუნებდი შენ ასაკში ყოფნას. აი სამორეულო სიცილი გვაქვს, 27-ს? მამა, ეს რა მაგარ პონჩის ამომიყვანე, მამა? როდის ამიყვანი ხარ, მამიგონა ცუდ პონტიში? როდის? წინა კვირაში ხომ მყავდი სტომატოლოგთან? ანესთეზიის გარეშე რომ ამოგიღო კბილი რა ვიხალისეთ მამიგონა? ახლა აქ მოგიყვანე, იმ კვირაში მაქვს სიურპრიზი გამზადებული შენთვის. არ მithმეს გული უნდა გითხრა. მითხარი რა მამა. იმ შაბათ კვირას თუ ასე ჭკვიანად მოიქცევი მე შენ მწვარ კარტოფილს გაგასინჯებ. აი მამა, აი მამა, გენაცოლე, მელიტონ შეგ აი ეს არის მამა. აი ეს არის მამა. ვენაცოლე მე. მამიგონა. გენაცოლე. მამული. ეკა სადაა მამიგო? გარეთ დავტოვე მამა. მამა თქეშია, გარეთ წვიმაა მამიგო. მოიცა შენ. ბაბუნა ბიძიკო, რა გემართება? როგორ შეიძლება მამა ესეთი ურთიერთობა და დამოკიდებულება? 13 ლარი მაქვს ოთხივე წავედი. მიხედეთ რა საქმეს. გენაცოლე. ეგ არაჩვეულებრივი გოგონა. არაჩვეულებრივი. რო ესე ვ მამა, ეხლა ამას რო ვაფეთებ. მამა, გაჩერდი ახლა, ნუ ხარ ჩქარი შენ, ნუ ხარ ფეთებაზე გადასული. ევროკავშირში შევდივართ, ნატო და რაღაცა არის კარებზე, მომდგარ. იცეკვოს, მამა, აქედან მივაქციოთ ყურადღება ჩვენ. იცეკვოს, მამა. კარგი. არა, პრობლემა. მაგარი კაცი გოგონა, არაჩვეულებრივი. ბიძა. ა ა ა ა ა ა. რა შვები? აკონტროლებს. აგო, ხედავ, ხედავ რა შვილი მყავს. ჯაჭვი რო ყავს ხელში ეს. არ არის, კაცო, პრობლემა. პრობლემა არა. მამა. ხო, მამა. დასვი ახლა ეს მამიგო და მიდი ახლა. აგერ შეხედე რამდენი გაინავარდე მამა გოგოებში. მიაქციეთ რა ყურადღება. იცეკოთ? ო. მელიტონ! მე გენაცოლე სიამოვნებით, მაგრამ აგერ ამასთან რო იცეკვო? ბაბუნა, ეს რას გავს? რას გავს? სამაგიეროდ კაი ადამიანია. ადამიანი? დაჟე ადამიანია? მამა, ამას ეხლა რო ვაფეთებ, რო გავხანდ. ბაბუნა! ბაბუნა! რო დავაჯახეთ, მამა. ბიძა, ბაბუნა აგინდა. გაჩერდი რა. აგინდა, კაცო. კარგი რა ბაბუნა რა. ისე რა ღირს თქვენთან ინტიმური ურთიერთობა? 200 დოლარი. 200 დოლარი? აჰა, სასაქონლოზე ნადები მოყვება მერე? ყველაფერი. ყველა დღგ ჩეკი. ხო არა, თვის ბოლოს მერე ბუღალტერიაში თუ არ გავასწორე ხარჯები იქით აქით, თხოვს თვითონ ბუღალტერი მთხოვს რა, შეიძლება ვიცექო? კი, რა თქმა უნდა. რა, ძალიან კარგი. პოლიტიკაზე რა აზრის ხართ ისე? არ ვიცი აბა. ეხლა ვითომ დაარტყავს ამერიკა ერაყს? აა. ვითომ ეხლა? არა, ეს ჩვენიც არ იშლის, გაიგე, ჩვენიც წამსვლელი არ არის, მაგრამ არც ისინი თბობენ, კაცო. ეს ბიძინა მომსვლელია ვითომ? არ ვიცი. არ ვიცი. და ვის აძლევთ ხმას არჩევნებში? მირზა, საათის რომელია, ხო არ იცი? საათი თუ სწორად კიდია სამია, გენაცოლე. სამი, გენაცოლე. სამია. პაპუნა. რა არის ეკა? გეხვეწები ჯაჭვი მომხსენი რა ცოტა ხანი. რატო უნდა მოხსნა ჯაჭვი? მამა! ხო. ჯაჭვი მომხსენიო ეკა. რატო, მამი? რატო და? აუშ, მერე მამა გაინავარდებს ეზოში, კაცო. რაც აქვს, თავისი საქმეა და. მინდორში, კაცო. მოდი ძია. მიდი გაიქეცე. მიირბეს, მოირბეს. სეირნობის დროა ახლა და ეს მამი. ხო მამა. მომისმინე, მიდი ახლა შენებურად და ვიღაცა ხო, მაგრამ რა უთხრა მამა, რანაირად უთხრა? მამა, რომ იხვალ გაეცანი ჯერ, მერე კომპლიმენტი უთხარი რაიმე. მერე დაპატიჟე სასმელზე 5-6 ლარის ფარგლებში რის საშუალებაც გვაქვს ახლა. არაჩვეულებრივი მამა ხარ, მელიტონ, არაჩვეულებრივი. აუ, უცხოენია მამა. მიდი, მამა, მიდი. მოდი პაპას. მიდი, მამა, გაიცანი, კომპლიმენტი უთხარი 5-6 ლარის ფარგლებში დაპატიჟე. მიდი, მამა, გავარდი, მიდი, გაინავარდე, მამი. მიდი, შენი ინტელექტუალობა და შენი ის გაბუნა. მიდი, მამა. გაბუნა, ბიძიკო. გამარჯობა ლამაზო მანდილოსანო. შენ გენაცვალე სიტყვა პასუხში. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. ჭირიმე საფრანგეთის ჭირიმე. დედაქალაქი პარიზი. სიტყვათა ჯგუფს, რომელიც დასრულებულ აზრს გამოხატავს, წინადადება ეწოდება. რა. პატარა ხარ ვიღაც, გაიარე. მამა? არაო მამა. რა გინდა, მამა, რას გადამეკიდე? მამა, მიდი ვიღაცა გოგოსთან. მაცალე, მეც პატარა, იქნება მეც მინდა ურთიერთობა და ამე და ცეპა და ამბავი, მამა, ცოტა ახალგაზრდა კაცი, მე და ბიჭო, ვინ არის კაცი? ვახ, ბიჭო. მელიტონ, ეხა ეს არ გეგონოს რომ აქ გამიჭუჭყიან და რაღაცა უბრალოდ ჩუსს ჩოთქავდი რა და მამა! მაზმა. აი ეს? ვინ არის, მამა, ეს? ვიპოვე. რა გინდა, მამა, ეს გოზიტაშვილი იქნება რაღა ამ შენ ნათესავს მიადექი, წადი ცოტა სხვა. გაიყვანე, მამა, ეს როგორ გემართება ეგეთი რაღაცა შვილო? მოგვარესთა. დედა, ბიჭო, ურთიერთობა. სხვასთან მივიდე მაშინ. მიდი, მამა, მიდი, როგორ ჩემთან მოდი, ჩემთან. მიდი. დედა, ამის შენ. გამარჯობა ლამაზო მანდილოსანო. გამარჯობა. თქვენი სახელი? მარიამი. ისე შენ საიდანღაც მეცნობი. ალბათ წითელი წიგნიდან. მარიამ, რა ღირს თქვენი მომსახურეობა? $100. $100. $100 ბევრია. რამეს ფულის მაგივრად რამე ძვირფასი რომ მოგცე? მაინც რა, შეგიძლია მაჩვენო? აი ეს არის ეს რა? დიდი გოზიტა ბაბუა ჩემი, ამაზე ძვირფასი არავინ არ მყავდა მე ამ ქვეყანაში. არა, ეს არა. რაიმე სხვა? ძვირფასო ქალბატონო მარიამ, სტუდბილეთი რო დაგიტოვოთ და მერე ფული მოგიტანოთ. სტუდბილეთი მაქვს, ნახე რამდენი მაქვს. ჩემის იქნებ რაღაცნაირად. შენ პირველად ხარ? კი, პირველად. კარგი, წავიდეთ ცოტა ხარ. თუ წავიდეთ? მამა! დავკერე, მამა! არ იქა, მამა, გააგებია თბილისს, მოდი აგერ. მოდი აგერ, მამა. ახლა მომისმინე შენ. გავარდი ახლა აფთიაქში. აგერ ეს ფული ჯერ და გავარდი აფთიაქში და მელიტონ, მაგარი მამა ხარ, მაგარი რა. ყველაფერს ასწავლი რა, გენაცვალე. შემოგევლო შენი მირზა რა. მოდი პაპასთან, მოდი. ეს პოლიტიკა ხო არავის არ აინტერესებს რა. ვიყავი აფთიაქში, მამა. ეს ასპირინი. ეს ანალგინი. და სანამ არ ვაფეთე, პანადოლი არ მომცა მანამდე. შენ გენაცვალე მამა. ყოჩაღ, ყოჩაღ. ყველაფერი გამოგადგება ეგენი. ყველაფერი. პანადოლი. ავაჩო მაშინ მამა. ანალგინი და ბისეპტოლი, თუ რაც თქვა. ლალი ჩააქრე შუქი რა. ჩააქრე, აი მე ვაყენებ რომ ხვალე სამსახური რამე არ დამაგვიანდეს. აბა ჭირიმე შენი. მირზა. აუ! აუ! დაიძინებს ახლა ეს არ გენაცვალე? რა. აუ! ჩვენი ჭირიმე. აჰა.. ლალი! ჩააქრე ლალი! კი. აუ შეგინასველი, კარგი იყო, აი ეს დაცვა ახლა დაიძირებს სანამ არ ეს არაფერი კაცო იმ დღეს. აი. გასვენებაში დათვლა. მიცვალებულს ადნებდნენ რა ყოლე. რა ამას მერე ამომხმაურო კაკუ დამაძინე. მამა. მოვედი მამა. შეგენაცვალე მამა. ა? რა ქენი შვილო? არაფერი. იშოვე ერთი ორი კაპიკი. არა მამა. რას ამბობ ხო იცი ვალები გვაქვს ქვეყანა ერთი ორი კაპიკი ვერ იშოვე კაცო? არა მამა, არ მოცა ფული. ფული არ მოგცა? რა ფული არ მოგცა? ის არ იყო წეგანში შენთან შემოსული? ის ბიჭი არ იყო? კი, ის. მერე ფული არ მოგცა? არა მამა, ფული მომცა კი არა, იმხელა მაფეთა სახეში. რა ქნა? სახეში მაფეთა. სახეში გაფეთა? ამას უყურე შენ. მოდი რა. რა ქენი ბიჭო შენ? ჩემ გოგოს რა უქენი? ვაფეთე. აფეთე ხო? რა გვარი ხარ შენ? გოზიტაშვილი. გოზიტაშვილი. ტელევიზორში აუძიე რა. ეგღა მაკლი ახლა ვიღაცა გოზიტაშვილმა ჩვენ ბოზიტაშვილებს სახეში გვაფეთა. შენ რა კიდე გამო.